Şimdi tema gahlat tavad abzat sebi pirveli abzatis pirveli xazis şetse ve abzatçi an perikit pirveli xazis gamut. Ama düz nakot cır davet ot imit tavbari rom abzatçi şeguliya kliyanet var regulir ot. Anu şevagdot şignit an gamu vi qanot garet. Mati regulir ba asse ve şesadle beliya font paragraf menüşi şeslit da lefti de rightis parametre bis mititebit. Magalitet erti da erti. Bu da ვწობთ OK-ს, ნახავთ რომ აი 1 სანტიმეტრი შევიწროვდა მარჯვნიდანაც და 1 სანტიმეტრი მარცხნიდანაც. Თუ ჩვენ view menu-ში სახაზავი ანუ ruler-ი ჩართული გვაქვს, მაშინ ეკრანზე ვხედავთ ნაცრისფერ და თეთრ არეებს. ნაცრისფერი არე გახლავთ ის არე სადაც არის მინდორი, სადაც ვერ ვეხებით მას და აქეთაც გვაქვს ესეთი არე. ჩვენ დანარჩენ არეებზე ანუ მოცემული გვაქვს აი ეს წერტილები, აი მაგალითად წერტილი თუ სამკუთხედები უბრალოდ თუ დავაწყობთ ამ სამკუთხედს ხელს და აი ესე გამოვწევთ ასევე შეგვიძლია დავარეგულიროთ მეორე მხარეც ასე გამოვწევთ მივიღებთ უკვე ისეთივე პარამეტრს რომელიც შეგვეძლო ჩვეულებრივ home menu-ში პარაგრაფიდან მიგვეთითები აი 5.75 5.5 მოდით გავათანაბროთ და უბრალოდ დავწეროთ 5 სანტიმეტრი 5 ოკეი აი მივიღეთ ესეთი ვარიანტი თუმცა აი ამ ნაწილს რომელზეც ახლა ჩვენ ეკრანზე დავისაუბრებთ ხო გვაქვს კიდევ არა მარტო ქვედა მოსაკიდებელი ხელის და გამოსაწევი არამედ ზედა ნაწილიც რომელიც აბზაცის პირველ ხაზს შეწევს შიგნით ან აბზაცის პირველ ხაზს გამოწევს გარეთ ეს პარამეტრი არა მარტო ამ აბზაცზე არამედ რამდენიმე აბზაცზეც ისეთვე მუშაობს მაგალითად შევწიეთ შიგნით ან პირიქით გამოვწიეთ გარეთ ეს ბზანება ასევე შეგვიძლია დარეგულიროთ paragraph menu-ში, სადაც შეგიძლიათ აირჩიოთ first line-ი შეწეული იყოს 1.27-ით, ანუ შევიდა პირველი ხაზი, ან შეგიძლიათ აირჩიოთ hanging-ი, სადაც შესულია არა 1. ანუ ისევ 1.27-ით დანარჩენი ხაზები და არა პირველი ხაზი აბზაცისა.